მეცნიერებმა შექმნეს აბი, რომელმაც შეიძლება ინსულინის ინექცია ჩაანაცვლოს. აღნიშნულ პროექტზე კანადაში მდებარე ბრიტანეთის კოლუმბიის უნივერსიტეტის მკვლევრები მუშაობენ. სპეციალისტთა შეფასებით ინსულინის აბის ეფექტი ინექციის ანალოგიური იქნება. ექიმების განმარტებით ინსულინმა გლუკოზაზე ეფექტიანად რომ იმოქმედოს, მან სწრაფად უნდა მიაღწიოს ღვიძლს. ორალური მეთოდით მიღებულ ინსულინს კი ორგანომდე მისაღწევად შეიძლება 2-4 საათამდე დასჭირდეს, რაც საკმაოდ დიდი დროა. ინექციურ ინსულინს კი ღვიძლში მოხვედრა მიღებიდან დაახლოებით 30 წუთის განმავლობაში შეუძლია და ის ორგანოში 2-4 საათამდე რჩება. ბრიტანეთის კოლუმბიის უნივერსიტეტის მეცნიერებმა შეიმუშავეს ტაბლეტები, რომელთაც ღვიძლამდე მისაღწევად საინექციო ინსულინის ანალოგიური დრო სჭირდება. აბები პირიზღვრულში იხსნება. დალოყების შიდა მხარეს არსებული გარსის ათვისების შემდეგ ინსულინი კუჭის გვერდის ავლით პირდაპირ ღვიძლს მიეწოდება. ამ გზით კი დრო და ინსულინის რაოდენობა იზოგება. მეცნიერებმა აღნიშნული აბები ცხოველებზე უკვე გამოსცადეს. ამჟამად კი კლინიკური ტესტირებისთვის ემზადებიან.